ტრამპ ტაუერი განთავსდება. თბილისში კონფერენცია ეკონომისტი მიმდინარეობს. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი გამოცემა საქართველოს ეკონომიკურ რეფორმებს ინვესტორებთან ერთად განიხილავს. უცხოელი ექსპერტების შეფასებით ეს არის საქართველოსათვის შესაძლებლობა ახალი ინვესტიციები მოიზიდოს და მსოფლიოს აჩვენოს თუ რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ ბიზნესის ხელშეწყობისა და ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისათვის. ფორუმის მთავარი მიზანია საქართველოს საინვესტიციო პერსპექტივების ანალიზი. შეხვედრაზე საქართველოს საბაზრო ეკონომიკის პოტენციალს და ბიზნესის კეთების რეალობას საქართველოში საერთაშორისო ინვესტორები, სავალუტო ფონდის და მსოფლიოს ბანკის წარმომადგენლები ეცნობიან. კონფერენციას ეწრეფიან საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც. დღეს რედისონში მიმდინარე ფორუმზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი მივიდა და ჩვენს ქვეყანაში ბიზნესის კეთების კუთხით გახორციელებულ რეფორმებზე ისაუბრა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამომცემლობა ეკონომისტი, ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ჟურნალი მსოფლიოში ეკონომიკაში და ბიზნესში. თვითონ თავისი ინიციატივით აკეთებს საქართველოში ესეთ კონფერენციას, რომელიც ეძღვნება რეფორმებს, რომელიც ეძღვნება ეკონომიკურ ზრდას. მით უმეტეს განსაკუთრებით იმ მდგომარეობაში, როცა დღეს ეკონომიკური სიტუაცია მსოფლიოში არც თუ ისე მარტივია, ეს თავისთავად უკვე ამბობს იმას, რომ საქართველო ჩამოყალიბდა უკვე როგორც ლიდერი რეფორმების, საქართველო უკვე ჩამოყალიბდა როგორც ლიდერი ამ რეგიონის. ვისაუბრებთ რამდენიმე სექტორზე, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველაზე დიდი პოტენციალი არის ინვესტორებისთვის დააბანდონ თავისი კაპიტალი მაგ სექტორებში. ეს არის, რა თქმა უნდა, ტურისტული ზონები, როგორც აჭარაში, ასევე კახეთის მიმართულება, სამთო კურორტები და ასე შემდეგ. ასევე ვისაუბრებთ ენერგეტიკის სექტორზე, ჰიდროსადგურებს და რა პოტენციალი არის საქართველოში. ასეთი სამიტი საქართველოში პირველად იმართება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი კავკასიის რეგიონისთვის. აქ იკრიბებიან ის ლიდერები და ინვესტორები, რომლებიც ფინანსური კუთხით მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებენ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ასეთი მასშტაბის ღონისძიების გამართვა თქვენს ქვეყანაში კარგი პლატფორმაა საინვესტიციო გარემოს გასაუმჯობესებლად.